აფხაზეთის ქუჩაზე, დევნილთა დასახლებაში მდებარე კორპუსებზე თითქმის ყველა საწვიმარი დამტვრეულია. სახურავიდან, წვიმის, წყლის, სადინარები დიდთოვლობამ დააზიანა. წყლისგან კედლები სისტემატურად იჟღინთება და ოთახების დანესტიანებას იწვევს. დიდთოვლობის დროს რაღაც იანვარში, ხო? ემაში ძალიან დიდი თოვლი მოვიდა და ჩამოლეწა მთელი ბინები სიარეს. ეს ვერთ ბინას არ ეხება მაგი მარტო. ზოგიერთზე აი ეს რკინის ის სალტეები როცა უყენია, იგიც გადმოყრილი არის და მოვიდნენ, მოხიკეს, გავაკეთებდო და წაიღეს და აღარც მოიტანეს, აღარც გაკეთება, არავინ მაგის პატრონი არ არის. საცვედი ამედები იყო, ჩამოიყარა ეს საწვეთურები და ეხლა ძალიან შემომდის წყალი, გაშავებულია მთელი სამივე ოთახები, დაიმებული არის, გაფუჭებულია. პრობლემის შესახებ დიდი ხანია იციან საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროში. აქ აცხადებენ, რომ ხარვეზების აღმოფხვრა ობიექტის მშენებელი კომპანიის ვალდებულებაა. სამინისტროში ხარჯსაღრიცხვის დოკუმენტი უკვე მზად აქვთ. გადაცემულია სამშენებლო კომპანიისათვის, სამშენებლო კომპანიას გადავოცით ეგ, ვინმე შეასრულო ეს სამინისტროს სამუშაოები და უახლოეს დღეებში, უახლოეს მომავალში გამოსწორებული იქნება ეს პრობლემა. დევნილთა საცხოვრებლები ამდრომდე განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს ბალანსზე ირიცხება, თუმცა მაისიდან კორპუსებს აიპი ბათუმის კორპუსი გადაიპარებს.